გამარჯობათ, მე ვარ ტომსონი და ამ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით თუ როგორ უნდა დავამატოთ Google Chrome-ზე ლამაზი თემა, ანუ როგორც მე მაქვს. როდესაც Google დაყენებული გვაქვს, მოყვება აი ასეთი ტაბი და აი აქ არის აუცილებლად იქნება Web Store. დავაჭიროთ Web Store-ს, ანუ chrome.google.com და აი ეს ლინკი. შემდეგ შევიდეთ თემს და აი აქ ამოვაგდებთ ყველა თემას. აქ ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი თემა, რომელიც მოგვეწონება. მე ავირჩევ აი ამ თემას. დავაჭიროთ choose theme და აი აქ გადმოწერს. შემდეგ, როდესაც გადმოწერს, დაიწერება adding to Chrome, ანუ ამატებს Chrome-ში. და როგორც ხედავთ, თემა დაყენდა. სულ ეს იყო.